ჩვენს დედაქალაქში სილამაზით განთქმული გოგოების სალომე და თათული ღვინიაშვილების დიდი ბებია. ბერია ძალიან დაინტერესებული იყო ბაბუათი. მოვიდა ლენინის დეპეშა პრიკრატის რასტრელი. რამდენჯერაც არ უნდა წავიკითხო, ყოველთვის ძალიან რთულია და არის ხოლმე რაღაც მონაკვეთები, რომელსაც ვერ ვკითხულობ და მეტირება. აღარ მტირი ვარ და ამ დროს ბღალიც ვიწყებ. ძალიან ძნელია მართლა ამ ყოფს მოსმენაც კი და ამის სისხლის აღებისთვის ხარ მოსული ისე დღეს. რომ შემეძლოს ავიღებდი, მაგრამ შენ ხარ პროვოკატორი. სანაჭედიდან ათესი 100-წია დროშა მაღალი. რუტოვო. ბატონო კი. მაცალე. მე მყავდა ძმა, რომელიც სამშობლოს მოღალატე იყო. რაღაცნაირად დავძლიოთ რა, კერპთა ყვანის მცემლობა და საგიჟეთიდან წავა. უნდა ითქვეს თუ არა სტალინის ძეგლი საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში. აღარ უნდა არსებობდეს. უნდა იყოს. აღმაშენებელს და თამარ მეფეს 9 საუკუნე დაჭირდა, რომ ძეგლები დაგვეცან. 53 წელი ემიგრაციაში. მე ვთქვი ბატონო პრეზიდენტო, ამერიკელი ხალხი თქვენ ახალ კოსტიუმს შეგიკერავთ, თუ მიხეილ გორბაჩოვს დაფლეტილ რუსულ ქურქს გახდით მეთქი. წამოჯდა და თქვა, გავხდიო. Товарищ Сталин, вы большой ученый. ოთხშაბათს საღამო 10 საათზე.